Привет, привет, ზაზდო. კაი დილა მშვიდობის მეორედ და ეს დარბაზში რო ივლიან ორი დღე, სამი დღე და მერე ესეთ მაიკებს რო იცვამენ, რა ხო ეს ხე ეგ პონტი არ არის რა, პროსტა ცხელასი, მაგრამ კაროჩე თემკაცი მყავდა მამედა რა და მამედაშვილები რა. ხო და ერთი კაროჩე მაგის ჭკუის ვიყავი მე რა, ჩემი მამედაშვილის ბადრიასი რა, ძაძამიასი დამეღუპა რა, ცხონებული და მამედაც დაღუპული მყავს და მოკლედ ადრინდელ ამბავს გიყვებით რა. მამა ჩემი მეუბნება, რომ ეხლა მედიხარ ჩემ დასთან, მამიდაშენთან, იქ ბადრი მოგიყვება ჯარის ამბებს. და იცოდე, მოусმინე, არ გააბრაზო. იცოდე არ დამირეკონ და არ მითხრა რომ ცუდად იქცევი. რა ჯარის ამბებს თო ეხლა მამაჩემს გონია რომ მე არ ვიცი, გაიგე რომ მესამე სროპი აქვს ტიპს გამოვლილი რა. და გონია, კაროჩე განთავისუფლების დროს დოლგარმონით რამე ხუაზე ხარ რა. მაშინ გავიცანე ჩემი მამიდაშვილი, ბავშვი ვარ თო. და მაშინ მამაჩემმა ჯარიდან ჩამოვიდაო. ხო და მოკლედ თემქაზე ვარ სიმონ მესამეში რა. და ბიჭო, კაროჩე ბადრია დააწვა არ წამიყვანა რა, ხუაზე ხარ და ბაიძე ვარ ცხუნტა ვაქეთ იქით ხუაზე ხარ რა. ხულიგანი ბავშვი ვარ რა. ხო და კაროჩე ტელეფონზე მამიდა ელაპარაკება დედაჩემს რა და დაამთავრე საუბარი და მერე მე გავაგრძელე რა და დედა მეუბნება რომ კაროჩე აბა ბადრის ხო არ აბრაზებ რა. ხო კარგად იქცევი. საჭმელს ხო ჭამ, ხო უჯერებ მამიდას რამეს. ბადრის დაუჯერე იცოდე არ გააბრაზო ბადრი და ნუ ეს ბაზარია კაროჩე და ანუ დამთავრდა საუბარი უცებ იქიდან ალო ალო ვიღაც გოგოა რა მე კი გისმენ ჩაერთო რა ხაზები ერთვებოდნენ მაშინ ერთმანეთს. ეს გოგო მეუბნება კაროჩე რამდენი წლის ხარო თო რომ დედა ეგრე გელაპარაკებაო საჭმელი ჭამეო რამე ხუაზე ხარ. კაროჩე წელი აღარ მახსოვს რამდენიც ვარ, მაგრამ პატარა ვარ რა. მოკლედ მამედასთან ვარ რამე მეთქი თემქაზე ხუაზე ხარ, ჯერ რაუბნელი ხარ, მე გლდანელი ვარო სიმონ მერველიო რა. ხო და იდოქშიო მეშვიდე იციო სად არისო მეთქი ვიცი. კაროჩე მანდო შეგხვდებიო რა. მამიდამ კაროჩე ბაზარი არ არისო, წადიო სიმონ ხუაზე ხარ შევიცვი რა მე თმები თავის ხელით რამე წკაპ წკაპ ხუაზე ხარ გამისორა ფული მომცა და დაუბერი გამოვედი გარეთ პირველივე ბუდკაში სიგარეტი ვიყიდე და ვისპიჩქით ხუაზე ხარ და დავებერე გლდანში ფეხით ბიჭო თემქიდან. სანამ კაროჩე მეშვიდეში ავედი გლდანში, იმენ მთელი პაჩკა სიგარეტი მოვწიე გზაში რა. ხუაზე პონტი მაქვს მოწევის ქუჩაში ჩემი აი ვეწევი სიმონ აქ ვარკეთილში უბანში მაინც რამე დედა მამა მეზობლები რამე ხუაზე ხარ. იქ არავინ არ მისმენს მე უბერავს. და ბიჭო ავედი კაროჩე რა. 16-იანებთან პროწეული როა თო. მანდ რა ველოდები კაროჩე არ მოდის ეს გოგო ძმაო რა. უცებ კაროჩე გავიხედე და ვიღაცა კაროჩე ტიპი დგას ესე რა. და მიყურებს და ესე აკეთებს რა. მე ატყიალა თავი მანქანისკენ ხო აზე ხელი კარი იღება სიმონ და ჩემი მამიდაშვილი გადმოდის ბიჭო ბადრია. მოდი აქა ბიჭო. შენ აქ რა გინდა? თუ სახლში არ დაგტოვე, მამიდაშენს გამოეპარე რამე ხუაზე ხარ. არც მაცადა რა მინდოდა ვაფშე რას ვაკეთებდი იქ რომ მეტყვა ეგრევე კაროჩე მომიშვა ხუაზე ხარ ლა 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 საყვედურებით გადამავსო ჩემი და მაგარი დამგრუზა ესე ვარ ხუა ტვირთი მადევს საყვედურების ზურგზე. მანქანაში შემაგდო კაროჩე კარებები მოიხურეს და ვზივარ ესე ხუაზე ხარ და დავარტყი მხარზე ხელი და აუ ჯიგრები ხართ მეთქი რა რომ გაიჩნდეთ თემქაზე ფეხით რა ჩავიდო და მეთქი და ტიპმა შენო ბიჭო რა ზენა გაქვ თუ ეს უძდელიაო თო ესე ეუბნება რა ეს ბრატელა ყავდა სიმონ ნუ რა მნიშვნელობა აქვს ხა სახეს და კაროჩე მიმიყვანეს სახლთან რა დავაიო ეხლა კაროჩეო სახლში ადიო რა. ის გოგო ვერ ვნახე ბიჭო, გამამაზინეს თო. ჯერ ბარცი არ მოსულიყო ბაზარი არა. ეგ დრო იყო რომ კაროჩე ეგრე ადვილად გოგოს ვერ შეხვდებოდი რა. ხო და მოკლედ მეორე მამიდაშვილი გაეჩიტა რა დავითა რა. ხო და იმას ეუბნება რომ ეს სადარბაზოსთან. ეს კაროჩე რა ყავდესო რა ცოტა ხანია რაღაც აბაზ რომ მაქვს. და ბიჭობა არიან ხო ესე ხარ რა თავის საძმაკაცო რა და სადარბაზოში კაროჩე შევიდნენ რა და ჩვენ გამოვედით კაროჩე და ეს რკინის მაგიდაა სკამი აქვს წინ და სასტავი კაროჩე მაგიდაზე ზის და სკამზე ფეხები უდებთ რა. ხო აზე ხარ მეც კაროჩე მივედი ეგრევე დავჯექი რა ბავშვი ვარ ხო აზე. ამ მაგიდას დავაწვევი ჯგუფ ჩაიწევა შეშთის მაგიდა ერთი სამი სული ხო აზე ხარ რა ვიწევი ჯგუფ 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 ესე ვამოძრავებ რა ტიპებს რა ეს გადმომხედავენ. ხმას არ იღებ, აუ დავითა გაგიჟდა სიმო შენო უზრდელი ხარო ბიჭო, რეებს აკეთებ ამღელ ხალხსო კაროჩე ზე ვიტყვი დაკატავებო რა. მე კაროჩე თავი მაქვს გატენილი იმ ფიქრებით, რომ ბადრის მეთქი უნდა გავაგიჟო, მეთქი გავამწარო რა ეს რა მიქნა მეთქი გოგოსთან. მეთქი კაროჩე ეხა იფიქრებს ის გოგო რომ მე არ მივედი და რა მე აზე არ ეს ფიქრობ და კაროჩე რა. მეთქი სახლში ავალ მეთქი დავაიო სახლშიო დროზეო და ეგრევე არა სადარბაზო ხო აზე ხარ და რომ მივედი სადარბაზოსთან კაროჩე ესე ანუ შუაში უნდა გავიარო რა ბიჭობა ხო აზე ხარ ზოგი ჩაკუზული ზოგი და ფეხზე დგას და ჩემი მამიდაშვილი კაროჩე ფეხი ესე აქვს რა კედელზე რა მიდებული და ხელში კაროჩე ესე სესუნზი რა უჭირავს აქ რეალოსანი რა ჩამოკიდული ხო აზე ხარ რა. რაღაცას ბაზრობს რა. და მე გავიარე შუაში გავიარე და რომ უნდა გავცდე და ამ ხელზე აუკარი ხო აზე ხარ რა და აბა მოტყდი მეთქი კიბეებზე რა. ერთი კიბე ავირბინე, მეორე და თავისმა ბრატელამ ფეხში დამეჭირა ესე. ეს ამოვიდა ზევიდან გამისწორდა. ე კაროჩე რომ გამოუშვა და მომხვდა და გაანათა იმან ხელი რომ გამიშვა კაროჩე ორიენტაცია ამერია და დავეშვი ქვევით ისე ვარ და ზევით უნდა მოუხეულიყავი რა მაინც. ამერია კაროჩე რა. აუ ჯერ სიმწრის ტირილი, მერე რომ მოვცხე ტირილი, ჩემი ტიპი. ეს ვაფშე ვიყო ფილაო ბიჭო რა. მე უთხარი მომიყევი ბიჭო შენ მეთქი ჯარის ამბები რა ჯარის ამბებიო გაგიჟდა დამოვლო სახლში ამიყვანა მამიდაჩემს ეუბნება ეს უზრდელიაო ბიჭო ერთი ორი სიტყვით ჩქუა დაარიგეთო. მეთქი მამაჩემო მითხრა რომ შენ ჯარში იყავი მეთქი რა ტიპს იმენა ვაგიჟებ წყარაწრული ტირი ვარ რა მამიდაჩემი მეუბნება კაი ეგრე არ შეიძლება. აზე ხარ ეხა ბადრის რავი რა პატივსცემენ აქ ბიჭები კი არა მთელი კაროჩე რავი რა თემქა გლდანი სიმო მაშინ მე მგონი მუხიანი ჯერ არც იყო აშენებული ტო რაღაცა ეგრე მახსოვს რა რომ მესამე და რო გადავხედავდი მუხიანს რა არ იყო რა კორპუსები და ტანკის რაღაცა ტანკები მახსოვს და სამხედრო ნაწილები რა რაღაცა ეგეთი რა თუ სწორად მახსოვს არ ვიცი. ხო და კაროჩე რა. ხსა უნდა იყოს ბადრი ეს ძამიასი. კოტ, ბებერი. და ჩემი მამედის ხსა უნდა იყოს. და საერთოდ კაროჩე თემქელებს, გლდანელებს, მუხიანელებს. და ვაფშე ყველა უბანს გენაცვალეთ გულშიტო.